სცენაზეა ბატონი ბიძინა მახარაძე. მოგესალმებით, გილოცავთ ყველაფერს ერთად და მინდა გითხრათ, რომ მე უნდა შევასრულო ქართველი მამაკაცის სახე, განვასახიერო. ეს ქართველი კაცი არის ზარმაცი. ქართველი და ზარმაცი გინახავთ? კი? ძალიან კარგი. ნუ, ისეთი ზარმაცია, სამსახური არა აქვს. საჭმელი არა აქვს, სასმელი არა აქვს, არაფერი არა აქვს, დეპრესიაშია, საშინელ მდგომარეობაშია და იმის მაგივრად რომ სამსახურში გავიდეს და იმუშაოს, მოიფიქრა ასეთი რამე, მოდი მოვიყვან ცოლს, რომელიც მე მარჩენს. მაჭმევს, მაცმევს, ჩამაცმევს და თან გამიჩენს ბევრ შვილს და მექნება მშვენიერი ოჯახი. ნუ წავიდა, მოიყვანა რუსის ცოლი, არ გამოადგა, მერე მოიყვანა ქართველი, არ გამოადგა, მერე ვიღაცა მესამე მოიყვანა, არ გამოადგა და ბოლოს იფიქრა და მოიყვანა ჩინელი. ანუ ეს ჩინელი გამოდგა მშრომელიც და ნუ ბავშვების კეთება მაგათ რო ეხერხებათ ისე მოგეხსენება. არავის. თუმცა რაღაც გიყვებით, მოდით წარმოგიდგენთ ამ პერსონაჟს, მოусმინოთ მას თვითონ. არა, ისე გადასარევი გოგონა იყო. გადასარევი იყო. მაშინ მივხვდი, რატომ არიან ჩინელები მილიარდ ნახევარი. გადასარევი ყველაფერი ეხერხებოდა. საჭმლის კეთება გინდა, დალაგება გინდა, მოფერება გინდა, მაგრამ ასეთი არ მინდა. იმიტომ რომ ასე ერთი თითის მიკარება ლოყაზე და რაღაცა ემართებოდა. თავიდან ვიფიქრე, ალბათ გრიპი ჭირს და დაცხინკება უნდა. არა, გააგრძელა. მერე ვიფიქრე, ალბათ ჩოგბურთელი იყო და გაახსენდა. ქალები ასე თამაშობენ. არა, გააგრძელა. მერე ვიფიქრე, ალბათ ასთმა ჭირს. არა, კაცო, თურმე კაცი უნდა. კაცი უნდა, მაგ დროს გული ძგერას უწყებდა, ყვითელი სახე წითელი უხდებოდა და იმისთანა ხრუნეშას იწყებდა. სახლში ფანჯრები იორთქლებოდა. ერთხელ იმისთანა მომახრუნეშა ორი დღე ოფლიანი დავდიოდი. თან კაცო, ლოგინში მიმათრევდა. ჯენ ჯუინ ჯენ ჯუინ. არ სიხლებოდა კაცო. თუ თავი მე ვიფიქრე, ალბათ ქალიშვილად იყო დიდხანს. თუ პროსტო ჩინელია და მაგიტომ. მოკლედ ყოველ დღე ჯენ ჯუინ ჯენ ჯუინ. კი ბატონო, ერთხელ სიამოვნებით ჩანჩუინ. მეორედ ხათრით და ჩანჩუინ. მესამედ ჯანდაბა შენი თავი და ჩანჩუინ. მეოთხედ ეს ვის გადავეყარე? მაგრამ ჩანჩუინ. მეორე დღეს რავა დედიჩემის ჭამე? ეს რომ მოვიყვანე ცოლად და ისევ ჩანჩუინ. მესამე დღეს დეგექცა დაბადება. შენ მოუკვდი შენს პატრონს. მაგრამ ჩანჩუინ. მეოთე დღეს ამან რა უნდა მომკლას? ქართველმა ვერ მომკლა, რუსმა ვერ მომკლა, ამან უნდა მომკლას და ჩანჩუინ. მეხუთე დღეს დილიდან ჩანჩუინ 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 შენ და ბაბუაჩემს რო ჭირდა 917-ში. საქართველოს 922-ში. საბჭოთა კავშირში 951-ში. და მე ახლა. მაგრამ ჩანჩუინ. მეექვსე დღეს კიდე კაი მე შევხვდი. თუ არა სხვა ჩემს ადგილას გაფჭიავდა ფეხებს და სასაფლაოზე იწვევოდა და ისევ ჩანჩუინ. მეშვიდე დღეს ვიფიქრე სადმე დავიმალები, იქნება გადავრჩე, მაგრამ გამახსენდა რომ ქართველი ვარ და ჩანჩუ. მერვე დღეს დავკარგე ქართველობა, ჯანმრთელობა, სმენადობა, მაგრამ არ ვიცი საიდან, არ ვიცი როგორ და ისევ ჩანჩუნ. მეცხრე დღეს დავიმალე მაცივრის უკან, მაგრამ ჩანჩუნამ მომძებნა, წამიყვანა ლოგინში და ჩემდა დაუკითხავად სამჯერ ჩანჩუ. მეათე დღეს ჩანს ქაჩავდი, მაგრამ ცუნძე მერხეოდა. მეთერთმეტე დღეს, მეთერთმეტე დღეს ვეღარ ჩან და ვეღარ ჩუნ. მეთორმეტე დღეს დამესიზმრა სასაფლაოს დირექტორი, რომელიც იდგა გათხრილი საფლავის გვერდით და მეპატიჟებოდა ჯანჯუი. ჯანჯუი. ამდენი ჩანჩუნის შემდეგ ისე დავიკელი წონაში, ისე დავპატარავდი, ისე მოვიჩუჩქნე. ჩანჩუნა ამიყვანა ხელში და იავნანა მიმღერა ჯანჯუნიგო, ჯანჯუნიგო, ჩემი ჯანჯუნაო. მერე აიღო და ტაბლეტკი ჩამთხარა პირში ენის ქვეშ. გამეხარდა. მეთქი ვალიდოლი არა, ვალიდოლი არა. ვიაგრა აღმოჩნდა. ვიაგრა მიმოქმედა, მაგრამ მხოლოდ ენაზე. ამიტომ ენა გამისივდა, გადიდდა, მოიცვა მთელი პირის ღრუ, მიაწვა კბილებს, დავკარგე მეტყველების ჰუნარი, ვეღარ ვლაპარაკობდი, ვეღარ ვჭამდი, ვეღარ ვსუნთქავდი, წყალს ვსვამდი, მაგრამ ჩხვირიდან. მაშინ კი ვიყვერე, მიშველე! ჩემს მხრებზე მოვიდნენ მეზობლები, გამოუძახეს სასწრაფოს, რომელიც მოვიდა 5 წუთში, ჩემთვის დამცინავი სიგნალი. ჯანჯუნ, ჯანჯუნ, ჯანჯუნ. და მაშინ ვიფიქრე, რა კარგია ქართველი ქალი. დაწვები ღამით, მიეფერები, ეტყვი ჩანჩუნ და ის იწყებს ხვნეშას და კვნესას. აა ზამთარი მოდის, ჩვენ კიდე გათბობის ფული არა გვაქვს. აა ზამთარი მოდის, ბავშვებს ჩასაცმელი არა. აა ზამთარი მოდის და ჩვენ ფული არა გვაქვს. მე კიდე ვტევარ და ველოდები, როდესმე ხომ მომიწევს მასთანაც ჯანჯუ. ბატონი ბიძინა მახარაძე.